სალამ მეგობრებო, ახლა მე რაღაცა ექსპერიმენტებს კი არა და ძიებაში ვიყავი და ძალიან საინტერესო რაღაც ამოვიძიე, გამოვიძიე. მოდი რა, უცბად გეტყვით, რომ მე მგონი ბევრი დრო არ მექნება. ახლა უკვე ნახეთ. ვაკვირდებოდი ქართულ ანბანს, წერდი, რაღაცებს წერდი. Და დავაფიქსირე, რომ აი ეს ასობგერები არის საინტერესოდ ერთმანეთთან კავშირში. ხან ასომთავრულის ყდა, ასომთავრულის დამწერლობა ყარისა და ხანის ძალიან საინტერესოა არის ერთმანეთთან კავშირში. Ეხლა ნახეთ ძილი და მანი, ძილიც და მანიც აი ეს რომ ამოატრიალო პირდაპირ ზედ დააჯდება, ესე რომ ამოატრიალო ზედ დააჯდება თავზე, ნუ მოძრაობა უნდა გააკეთოს ალბათ ესეთი ნახეთ. Ai, ești imunitarul. Ești tot ideea de cum ești era, ca să sa. Pony da pari, ai es pony da pari, heli gavardi și buli rom arma, cum se gopre, nu ai trogor, suda ti cereva. Magram, nu ai trasa interesul, ca să smiva geni. Ai rode sa ce ha, ce miwalt hoe ur pon lize, ho, da guindaro davcero, tai, damcero pari se seti. Ai ese, da ese. Vecea? Ese da ese, ho? Ratom gati cereba ძალიან უცნაური. Ai შეგვიძლია კიდევაც ესეც დავწეროთ. Magram. Aba ეხლა ამოატრიალეთ ეს. Da დავწეროთ ese, ნახე? ძალიან ადვილად დაიწერა. Ai ძალიან ადვილად დაიწერა. Nu ეხლა ფურცელი გასრიალდა. Ეხლა ეს დავწეროთ პირიქით. Მოდი ამოატრიალოთ. Ese დავწეროთ, ნახეთ. Და ახლა ese დავწეროთ. Ai ეს ასობგერა ფონი ხო, ამოტრიალებული. Ძალიან გავს ასობგერა ჯის. Ჯანს. Ai ნახეთ როგორ საინტერესოთ Gaus, როგორ საინტერესოდ გავს. Აქედან გამომდინარე, მე დავაკვირდი, რომ თუ ფონი ერთმანეთს გავს და იგივენაირად ზის, რატომ არ ზის ჯანიც იგივენაირად, რა? Ესე რატო არ ზის ჯანი? Ესე უნდა ეწეროს წესით. Და თუ ამოვატრიალებთ, ჯვარიც აღიმართება. ნახეთ, ფონზე ჯვარი აღიმართება. Da li igive rčeba, rața unde mua trialo, mimartuleba si igive si inarčunevs. Ai ძალიან საინტერესოა რა, ai ეს ბოლო ოთხი ასობგერა, ურფონ და ლი. Hoe, ურფონ, ლი. Unda იყოს ჩემი აზრით, ai am, ese unda idges, da ara, პირიქით ამოტრიალებული ese. Ese არ unda idges, მე მგონი რა. Inter, ჯვარი არის თავდაყირა აქ. Da, anu ჯვარი თავდაყირა და აი ეს სამკუთხედის დაბალ მასია, ასტრალშია და ეს უნდა იყოს აი ესე. Შეხედეთ იმ ჩემს იმას, რა ქვია მაგას. Ეხლა მოვიტან რა, ჩემ ნაწერებს. Ქოროსის თვალს. Ქოროსის თვალი. Ну, ესენი არის ახლა ჩემი ვარაუდები, რა მეგობრებო და ლოგიკაში მოვყევით. ლოგიკა შეიძლება არ უნდა ამას, მაგრამ აი ნახეთ უბრალოდ ერთი წუთი ნიკოლოს მოვჭი ამას. Აი აქ მაგალითად მეგობრებო მე ეს თვალი აი ბანი თვითონ ფონი ხო? Ai ეს ახლა ამოტრიალებული მაქ, ნახეთ? ამოტრიალებულია მთლიანად ამბანი. Მაგრამ ჯვარი აღმართულია. Და ზუსტად ეგრე ჩავსვი, აი აქაც რა. Ხედავთ ხო? მსგავსებას. Როგორ დაიდოს ეს. Ნიკოლას ერთი წუთი მიიჩიქით. Აი ესე. Აი აქ არის ეს ფონი და ხედავთ ალბათ ხო ფონს აქ.
აი თუ ესე ამოვატრიალებთ აი ამას, ხო? Da ponse se davcert. Gani moiekseuda tavdaqira. G khedavt, kho albat g's. Anu g asubkir aris ai es, nakhet. Da amas akats aklia ai es aklia nakhet. Aha, chaezer daimata tsitelze. Da akats aklia ai es. Ეს უნდა იყოს. Და აქ უკვე განი აღარ ამოტრიალდება. განი რაც არ უნდა ატრიალო, ანუ ეს თავდაყირა იყოს, თქვა, თავდაყირა თუ არის ფონი და ჯვარი თავდაყირა, მაშინ განი ესე მაღლა დგას მაინც. თუ ესე დგას, მაშინ ჯვარი აღიმართა, ანუ ეს ჯვარი აღიმართება. Ხო, აი ნახეთ რა, ეს ჩაულებრივად რომ წავიკითხოთ ვითომ ფონი არის თავდაყირა. Მაგრამ თუ ჩვენ ახლა ჯვარს აღმართავთ, მაშინ ფონი იქნება ჯვარ თამაღლება, ხო? და მაშინ გამოდის რომ აი ეს მოძრაობა ეს მოძრაობა ან ეს მოძრაობა ხო იქნება ამის მსგავსად მაგრატელი მომიტანე რა დედიკო ეხავე გაჩვენებთ რა სკოლის ხო მეგობრები ხო არ უნდა გააკეთო ყველაფერი მე გავაკეთე მაშინ მაგრატელს ამოუჭრი ახლა იპოვე აბა მაგრატელი სად არის ბავშვების ხელში ყველაფერი აქეთ იქით არის დაფანტული მიფანტული დაალაგებ იგივე ნაირად აურევენ დაალაგებ აურევენ დაალაგებ მოდი აჰა გამოვჭრათ მოვაჭრათ ნარინერიულად ისეთი ბევრი მაგდა. აი ესე. მოდით. აი ახლა უყურეთ რა. ესე ხო არის, ჩაულებრივად არის ესე. ამოვატრიალოთ ახლა ეს. და დავსვათ ჯანი ჯანთან. თუ ჯანი ჯანთან არ დაესმევა, ესე იქნება? აი ესე იქნება, ნახეთ, აი ესე. ხო ხდებით ხო, რასაც ვამბობ? აი ეს და ეს თითქოს მსგავსია ეხლა რა. ეხლა ფონთან წავიდეთ. ამას თუ დავასვავთ აქ, ნახე ეს წითელია მეგობრებო, ისა, ჭარხალი არ გაგიკვირდეთ, ვერ წავიშორე. ეხლა ეს წავიდეთ. აი ეს ასობკი რა. ეს ასობკი რა წავიდეთ მოუძებნოთ თავისი მსგავსი. აი ნახე. ძი მოუძებნოთ ახლა კიდევ მისი მსგავსი. მსგავსი. აღარ ყავს მსგავსი, ხო? მე მგონი აღარ ყავს მსგავსი. მოკლედ ეს არის თავდაყირა. ეს უნდა იყოს ესე.
ჩემი აზრით. აი ესე უნდა იყოს რა. Უფრო სწორად. Am აღნიშნით, ოღონდ თავდაყირა. Მოდი კიდევ რომ დავკონკრეტდეთ, როგორ უნდა იყოს ახლა ეს, ასევე გეტყვით. Es chep ese. Es ese. Es igvener chrcheba. Uri. Uri. Poni. Como Juarguina lo vamos a ir a ver bolichuar y con Dios Joda Está la habitación de ahí, Osra Ahí es Chemi Azrit Abat kuera sitwit. Otri. Ha, otri sats gavs uri. Uri gavs otri simit ora. Ja. Kartenschlauch. Moment. Ich bin im Live, aber mach. Oh, sorry. Kein Problem. Gartenschlauch. Wo ist Gartenschlauch? Da ist Gartenschlauch. Aber weißt du, wie das angeht? Hast, weißt du noch nicht, gell? Also, versuch es mal, das hier anzuschließen. Mhm. Moment, der hat hier keine. Alles klar. Da ist so ein Anschluss. Der musst du am Kopf haben. Da musst du anschließen und dann musst du hier aufmachen. Okay, gut, kriege ich in der. Sorry, das ist in der Livestream. Macht nichts. Aber da musst du nur dieses Ding suchen. Hier sowas suchen. Genau, Zange. Eine Zange. Weil ohne Zange geht nicht an. Ah, schau okay. Hier. Ja, du weißt schon. Okay, du kriegst schon. Hoppa. Also hier nach vorne ziehen, ja? Dann läuft's. Mhm. Und dann wieder zu. Alles okay. Klar. Na, schau mal, ob das geht. Ja. Mhm. Das ist jetzt ein bisschen gefroren, da muss man ein bisschen rumtrauen. Na gut, aber ist schön im. Training. Sto Maria, Romeli zuko dres midis da. Საცხოვრებელ მანქანაში წყლის ავსება უნდა. Ნახეთ. Ეს არის მისი საცხოვრებელი მანქანა. Hi. Man kann also tun auch auf YouTube Videos, Video Apps. Ich mit eurem YouTuber, ja. Jetzt hat er noch schon da nicht auf.
ცივა გარეთ უკვე. Das? Das muss eigentlich gehen, gell? Wenn bis dahin passt, wenn nicht, dann musst du irgendwie Verlängerung holen, oder? Mhm. Passt nicht ganz, oder? Nee. Aber ich habe auch noch einen Schlauch. Ja? Ja, das passt schon. Was wäre, wenn wir hier so, schau, wenn du, wir hier dadurch, du kriegst ja. Schon hin, ja, genau. Oh, es ist kalt. So, an Bunny dann, es hat horrible, man kann am dem. Nat. Das ist auch ehrlich. Madloba. Da wo brundet Schwenz Anbani, nache. Dann scheint er so rar, ich sehe. Ei ak uke, es a sobgera, tu es ja motrial da. Amas gubne barum, es ist eleba, ho? Es ist selber Titkos. Da muss ich aber nicht so tit. Aber es ist selber es. Da tue ich mal was drin. Die gibt es nicht. Das ist selber. Akuko ist selber n. N. Nuara. Schekruli nuara ist. Eda. Gurma. Rogor pikrobt me goprebo. Es ist prost ori forma. Du es uprost ori forma. Ha? Ra, es scheint er so zahn, ra? Es und aigos. Es und aigos, ra. Intuitivrat. Ah, danke schön. Ah, mit dir, danke schön. Es und da ichos. Ayak kutsitz eleba. Da dabla panjreb. Ak aris juari. Da panjreb. Anu logikurat rovim shelot echlara. Logikas rom miuget ho. Logikas rom miuget. Ai esa sobgera da esa sobgera gaertianebuli aris ponshi. Ez da ez, ho esia, ho metakhmebit. Pari da kani gaertianebulia ponshi. Ogond tu esia amovatrialebt shen amas, mashin verapers ver gavigebt. Mashin verapers ver gavigebt, magram tu ese davaqenebt, mashin uko imarteba ra, anu logikurat imarteba, ro es aris es orive ertshi aris gaertianebuli. Aber prinzipiell ist es wie gibt Magram. Es ist wie gibt Magram. Mir ist ja auch schon immer schnia. Sorry dra. Parida Kani. Samida Eksi. Aha, Pida Pigeognuba. Magram. Akosa Samiaris. Ist das am Jotzdautri? Und das am Jotzdautri? Und so Kushi? Mhm. Ei, au, die Techla ist. Es geht auch. Aber es nach Techla, ja? Ei, es nach Techla. Es ist Ruhe am Material. Seruha Madrialot, ho. Arzamashi Archdeba. Romeshich Deba. Arzelchi Archdeba, mir gebe Bora.
Magram tu esi amovadrialebt. Tu esi amovadrialebt. Ho. Ei amashi jdeba. Kargat var, kargat. Dazmiri. Მდედრობითი სქესის აღმნიშვნელ სიმბოლოსაც გავს ამბობს, ეს ვენუს, ვენუს. ვენუს, ხო? ეს ვენუსია, ვენუსის გადახრა ესეთია, ნახე, ესე უნდა იყოს, ნახე, ვენუსის გადახრა. აი, ესე იხრება ვენუსი. ნახე. Ერთი წუთი ხელები დედიკო, ესე ხო არ, ნო, ეს დაიჭირე ნიკოლოს, აი აქ დაადე ხელი. ესე ხო არის სიმრკვალე და ვენუსის გადახრა ესეთია რა. და მარსი არის, ესე ხო არის და მარსი არის ესეთი. აი აქ არის აღჭურვილი. Moitsade, moitsade, moitsade. Ah, pirikit qopila. Marsi maghla da Venusi dabla. Magram ainakhe ak ragatsa sva ragatsebi khteba. Es chironia, gasagebi. Movida uke mamiko. Makra? Oh, ai gaighede. Very, very interesting. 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 Მოკლედ ეს იყო ახლა რაც აღმოვაჩინე უცბად და დაგემშვიდობებით ახლა იფიქრეთ თქვენც. იფიქრეთ თქვენც. გავმართოთ ყველაფერი, გავმართოთ. Amin, amenit, Jesu Christe. Moitsa dizmiri meubreba chamteo, gamarjoba. Au, live-ში ვარ ერთი წუთით. Ხო, შევაწუხეთ ჩემი live-ებით, ჩემი ოჯახი. ხო და ეხლა რა მაინტერესებს იქით მეგობრებო, დიზმირ, შენ გინდა რომ ჩაქრთო და მოდი აი ჩაქრთავ, კაი. ოღონდ, იცი რა არის? Წუმარსო გავაცილებ, თქვენ გინდათ და მე იმას ავქნათ რა ქვია მოგი შემოგიერთებით რა ახლა წყალსავს ეს სტუმარი და go to the Tiflis აბა ქრთა დაგიმატე დაემატა papa this does mir დაზმირ, დაემატე თუ არა? თუ გინდა ახლიდან გამომიგზავნე, დამატება. ინსუფერი. აბა ნახოთ თუ დაგამატებს. Nikolas, ერთი ის მომიტანე რა. Რა? Скоჩი. Скоჩი არ მიჩნდა. Вообще бит. Ар გამატებს? Гавтишо? Ано агар гინდა დამატება? იცი რა მაინტერესებს რაზე გინდო და ალელა კი არა ლელა შენ გამატებ უკაცო აა ესე კი არ გინდა დამატებას დღეს თუ გინდა სხვა დროს დაგამატებ დაზმირ
ეხლა იცი რატო, ეხლა გამოგიგზავნე და შენ იცი რა ხენი? უარი მითხარი თითქოს რა და კაი, ანუ ეს გამოგიგზავნი ეხლა ნახე, დამატებას გიგზავნი და შენ უნდა დათანხმდე უბრალოდ რა. უარყოფას ვაძლევ არა, პირიქით მე გიგზავნი დამატებას. მოიცადე ინსუფიგუ. აი რა უცნაურია, მე გიგზავნი და შენ ისმერი. Die ist immer so, die weint immer, wenn die aufgewacht ist. Ja. Aber mit die Daimate. Ein Nachem, schön, sie mögen mich, oder? Aber Daimate. ერთი წუთი ლაივში ვარ და მოვალ ახლა. Deine Zielgruppen einstellung lautet öffentlich, so dass sie jeder diese Live-Übertragung ansehen kann. Ja, hinzufügen. Აი მეუბნება რომ ახლა ამატებს და თან ვერ ამატებს. მოიცა მოვალ. Ja, ich მეგობრებო, უნდა დაგემშვიდობოთ, ახლა ერთი ამბავია რა. გაბედული თამაში კითხო და გისვით, მე პასუხი დავაცურეთ, შეიძლება თოდუა. აქ დამიშვით შეკითხვა? გაბედული თამარი. ვიცი მოუწებნო. ეს ანბანი ასომთავრულია ფუნწფელად, მითხარით ეს კოლხური ანბანი ხომ არისა? და ამიხსენით რატომ გამოაკლეს ხუთი ასობგერა. მე ხუთი ასობგერა რა? ხუთი ასობგერა. თოდუა. ხომ არის და ამიხსენით რატომ გამოაკლეს ხუთი ასობგერა. იცი, ანუ რატომ გამოაკლეს, მე რაც ვიცი არის ის, რომ ეს რაღაც საიდუმლოებს იძლეოდა რა და ხსნიდნენ ამითი ეზოთერიკების საიდუმლოს. ეს მოხდა როდესაც ჩვენ ქართულ ანბანს გვართმევდნენ, მთლიანად უნდათ ამოიღოთ ქართული ანბანი და ილია ჭავჭავაძის გადაწყვეტილებით ესეთი რაღაც შეთავაზება მიიღეს რა რუსებმა, რომ მოდი ამოვაკლოთ ეს ხუთი მნიშვნელოვანი ასობგერა და ვერავინ ვერაფერს გაიგებს. ამისათვის დავუტოვოთ ქართული ანბანი. ხო და ეს მოეწონათ ეს შეთავაზება რუსებს. ხო და აი მას მერე დაგვიტოვეს ეს ქართული ანბანი ამ ხუთი მთავარი ასობგერით. ხო და ეს ხუთი მთავარი ასობგერა ეხლა უნდა აღვადგინოთ ისე. უნდა წავიდე მეგობრებო, რა ძალიან ხმაურია ეხლა აქ და ბავში ტირის და წაქცეულა და რაღაც გაფხაჭნილი აქ, მოკლედ აუცილებლად შემოგიერთებით მე. დაზმინე, ეხლა ბავშვებს მივხედავ და მე დაგიკავშირდები, ხო?
კაი, აბა გაკოცეთ.